მე არ ვიცოდი, რომ ადამიანების 10-15% ცხოვრებაში ერთხელ მაინც ქონია და გამოუცდია კვინკე შეშუპება. რა თქმა უნდა, თიკა კვინკე შეშუპება ერთ-ერთი გავრცელებულ ნოზოლოგიას წარმოადგენს. ეს წარმოადგენს ალერგიულ რეაქციას. მას ჭირდება დაუყოვნებლივ სამედიცინო დახმარება. კვინკეს ერთ-ერთ ფორმას შეუძლია სიცოცხლისთვის საშიში მდგომარეობამდეც მიიყვანოს ადამიანი. ეს არის მემკვიდრული ანგიოდემა. მოკეთ, შეშუპების ძირთადი მიზეზი გახლავთ კანქვეშა ქსოვილებში სითხის დაგროვება. შეშუპება სხეულის სხვადასხვა ზედაპირზე შეიძლება შეგხვდეს, თუმცა ყველაზე ხშირად ჩვენ ხვდება ტუჩების, ენის, ხელის მტევნების, ყურის ნიჟარების და თვალის ირგვლივ. იშვიათად შეიძლება კვინკეს შეშუპებას ახდას ისეთი სიმპტომები, როგორიც არის ყლაპვის გაგრძელება, სუნთქვის უკმარისობა, გაგუდვის შეგრძნება, ხველა, ხმის ჩახლეჩვა და ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება აღენიშნებოდეს პაციენტს სახის სილურჯე. ასევე ეს შეშუპება შეიძლება იყოს მტკივნეული და იშვიათ შემთხვევაში შეიძლება ახდეს ქავილის შეგრძნებაც. აი ხა თიკა, გამოჩნდება ეკრანზე ფოტოები, სადაც ჩანს ნათლად თუ როგორ გამოიყურება კვინკეს შეშუპება იგივე ანგიოედემა. ზირთად კვინკეს შეშუპების დროს ზეწოლის შედეგად ფერს არ იცვლის კანის ზედაპირი და ჩვეულ ფორმას უბრუნდება, ანუ ხელის აწევის შემდეგ. ანუ საინტერესოა რა, შეიძლება იყოს გამომწვევი ასეთი ტიპის რეაქციისა. უი, ნახე ენა როგორი შეშუპებულია. აი ეს არის მთელი საფრთხე, რომ ანუ არ გამოიწვიოს ჩობა, ხო? ამ შეიძლება გამოიწვიოს სიცოცხლის საშიში მდგომარეობა. რა შეიძლება თიკა მიზეზებს, მიზეზები შეიძლება იყოს მრავალნაირი, საკვები ალერგია, მის ალერგენები, საყოფაცხოვრებო, ქიმია, კოსმეტიკა, სამკურნალო პრეპარატები. დამწერების ნაკბენი და სხვა. მინდა გითხრა თიკა, რომ კვინკეს შეშუპების უფრო მაღალი რისკია იმ ადამიანებში, ვისაც წერის ნაკბენზე გააჩნიათ ალერგიული რეაქცია. ძირითადად კვინკეს შეშუპება ალერგიული ფონით მიმდინარეობს, თუმცა ასევე კვინკეს შეშუპება შეიძლება შეხვდეს იდიოპათიური, შეიძლება იყოს წამლიდან იდიოპათიური, ანუ უცნობი ეტიოლოგიის, ანუ გამომწვევი რო არის, მაგალითად სტრესმა, სხვადასხვა ინფექციებმა შეიძლება გაუკეთოს პროვოცირება ან კვინკეს შეშუპებას, ოპერაციამაც მათ შორის. ასევე მედიკამენტოზური. მედიკამენტოზური ყველაზე ხშირად ხდება წნევის დამწევის საშუალებების გამოყენების დროს და ასევე არის გენეტიკური ფაქტორი, ანუ მემკვიდრული. ო, იმდენი ფაქტორი ჩამოთვალეთ, რამაც შეიძლება გამოიწვიოს ესეთი გართულება, რომელსაც კვინკეს შეშუპება ეწოდება. აუცილებლად მივიჩნევ, რა თქმა უნდა, რადგან საუბრობთ ამ თემაზე, უფრო მეტად შევიარაღეთ ინფორმაციით. ამიტომ დავიმატოთ სტუმარი. დღეს ექიმებში გვყავს სტუმრად ალერგიისა და იმუნოლოგიის ცენტრის ალერგოლოგ-იმუნოლოგი, მედიცინის დოქტორი, ასოცირებული პროფესორი ნანა მგალობლიშვილი. მოგდანილ. მადლობა მოგწვევით. მოგესალმებით. არის არა ჩვენთან ერთად ხართ. მოგესალმებით ნანა, ქართულ წყალს შემოგთავაზებთ, მიირთვით წყალი მთის და შევისეთ ქართული მთის წალი. გლობალური კომპანია Coca-Cola წარმოგვიდგენს წყალს მთის. ქაბოტო ნანა, რა არის კვინკეს შეშუპება? ჩვენ ვისაუბრეთ ცოტა, სანამ თქვენ შემოგვიერთებოდით და მაინც კიდევ ერთხელ რომ დავასუსტოთ ეს ალერგიის გამოხატულება სინამდვილეში. დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის და ისეთ მნიშვნელოვან ალერგიულ დაავადებაზე საუბრის შესაძლებლობისთვის, რომელსაც წარმოადგენს ანგიონევროზული შეშუპება. და რა წარმოადგენს ანგიონევროზული შეშუპება? ეს გახლავთ ედემა, ანუ შეშუპება, შემოსაზღვრული, რომელიც ვითარდება კანის ღრმა შრეში, დერმაში, ლორწოვანში ან ლორწქვეშა შრეში. სხვადასხვა ფორმით გახლავთ წარმოდგენილი ანგიონევროზული შეშუპება. და ძალიან მნიშვნელოვანია ამ ფორმების ცოდნა და განსაზღვრა, იმდენად რამდენადაც მკურნალობა სწორად აი ამ კონკრეტული ფორმაზე მორგებული და სამიზნე გახლავთ იმისთვის, რომ საბოლოოდ მაღალი ეფექტი მივიღოთ პაციენტის მართვის კუთხით. იგი ვითარდება სისხლძარღვთა კედლისგან სითხით გადასვლით მიმდებარე ქსოვილებში და მისი შეკავებით აი ამ სითხის
Daiam process rodesat sis zarhuidan, tureli sis zarhuidan, kapilarebidan, ksovilepsi, gada edineba, sis hrida, ikshek audeba, rizharjzet, vizualura, tamas hedaut, chuan sheshupe, bisahit. Aiam process de pasuhism gabeligahot, ori eseti specific ori nutiereba, romelit arsebob chuan organismshi. Damati charbi produkcis, shedegi, itzwebsuque, aiam clinic organ mahatulebas, rasatangio neurozuli sheshupe bakuia. Am ori ნივთიერებიდან ერთი განსაკუთრებით ნაცნობია მოსახლეობის უმრავლესობისთვის იციან რა რომ ალერგიული პროცესების სამკურნალოდ გამოვიყენებთ ანტიალერგიულ ანუ ანტიჰისტამინურ პრეპარატებს. Სწორედ ჰისტამინი გახლავთ აი ესეთი მთავარი ნივთიერება რომელიც ყველა კლასიკური ალერგიული პროცესის მონაწილე გახლავთ და ანგიონევროზული შეშუპების დიდი ნაწილი სწორედ ჰისტამინით გამოწვეული ჰისტამინის ჭარბი პროდუქციის გამოწვეული პროცესის შედეგი გახლავთ. Თუმცა არა ყოველთვის მონაწილეობს ამ პროცესში ჰისტამინი და გახლავთ მეორე ნივთიერება რომლის სახელწოდება გახლავთ ბრადიკინინი და მეორე ფორმა სწორედ ანგიონევროზული შეშუპების გახლავთ ბრადიკინინით გამოწვეული რომელიც რადიკალურად განსხვავდება ჰისტამინისგან და მკურნალობად აი ამ ორ სხვადასხვა ფორმას ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებული გააჩნიათ და მესამე ფორმა განსხვავდება ეს ორი და უშუალოდ გამოვლინება ორი მიზეზით ვიზუალური გამოვლინება აი კლინიკურად როგორ შეგვიძლია განვასხვაოთ ჰისტამინოგენური ანუ მარტივად რო ვთქვათ ალერგიული ფორმა ანგიონევროზული შეშუპების უხშირესად მიმდინარეობს ურტიგარიასთან ხალხში გავრცელებული ჭინჭრის ციების სახელით ცნობილ პრობლემასთან ერთად, როდესაც კანზე შეშუპებულ სხვადასხვა მდგომარეობასთან ერთად გვაქვს ასევე ჭინჭრის ნასუსხის მაგვარი გამონაყარი. ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ ჰისტამინერგულ, ანუ ალერგიულ ფორმაზე ანგიოედემისა. ხოლო ბრადიკინინით გამოწვეული, ანუ სადაც ჰისტამინი არ მონაწილეობს, აი ეს ფორმა, რომელიც გახლავს და არსებობს კიდევ მესამე ფორმა, რომელსაც ჩვენ უწოდებთ იდიოპათიურს, რომლის მიზეზი არ დგინდება ან დღესდღეობით არ არის მედიცინისთვის ცნობილი, ხომ? და აი ეს მეორე ფორმა, რომელიც გახლავთ ბრადიკინინით გამოწვეული, სადაც ჰისტამინი არ მონაწილეობს, როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს შემთხვევა მიმდინარეობს სხვადასხვა გამოვლინებით. მათგან ერთი წარმოადგენს ესეთ მემკვიდრულ ანგიონევროზულ შეშუპებას, რომელიც განსაკუთრებით სახიფათო მდგომარეობაა, რომლის დროსაც ძალიან ხშირად ხდება ისეთი არეალის შეშუპება, როგორიც გახლავთ ხორხი, და ხორხის შეშუპება უკვე ძალიან მაღალი რისკია ასფიქსიის, ანუ პაციენტის მოხრჩობის, აი ესეთი სიცოცხლისთვის სახიფათო მდგომარეობის განვითარებისთვის. ასევე არსებობს ფორმა, რომელსაც შეზენილი ანგიონევროზული შეშუპება ეწოდება და გვაქვს კიდე ძალიან ესეთი საინტერესო და მნიშვნელოვანი ფორმა და აუცილებელი რომ ჩვენს მაყურებელს ამის შესახებ ვუთხრათ, ანგიოედემა, რომელიც განვითარდება სხვადასხვა მედიკამენტის მიღების დროს და უმთავრესი ეს ძირითადად კარდიოლოგიური ჯგუფის მედიკამენტები გახლავთ და არა მხოლოდ კარდიოლოგიური, მაგრამ უმთავრესი ასეთი ჯგუფი გახლავთ არტერიული ჰიპერტენზიის საწინააღმდეგო პრეპარატები, რომელსაც AGF ინგიბიტორებს უწოდებენ ასეთ ჯგუფს აი ამ პრეპარატების. ეს გახლავთ ეგრეთ წოდებულ პრილებზე რაც სრულდება და ამ პრეპარატების მიღების ფონზე სწორედ აი ამ პრეპარატის მიღება შესაძლებელია იყოს მიზეზი პაციენტის პერიოდული ანგიონევროზული შეშუპების და ამ ფორმის დროს პრეპარატების მიღების დროს ბრადიკინინების დაგროვება. ეს არის ბრადიკინინების გზით მიმდინარე, დიახ, დიახ, რომელიც არ არის ესეთი ალერგიული ფორმა. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ფორმის დროს შეიძლება პაციენტი წლების განმავლობაში იღებდეს აი ამ კონკრეტული ჯგუფის ანტიჰიპერტენზიულ პრეპარატს, წნევის საწინააღმდეგო პრეპარატს და იტანდეს, მაგრამ წლების შემდეგ ეს განვითარდეს და მნიშვნელოვანი ფაქტია კიდევ ის გარემოებაც, რომ ოდესაც ჩვენ ამას დავადგენთ პირველ რიგში, რასაც ვაკეთებთ, ეს არის შეწყვეტა აი ამ ჯგუფის და სხვა ჯგუფ წნევის საწინააღმდეგო სხვა ჯგუფის საშუალებებით ჩანაცვლება, დიახ, ამ შემთხვევაში შეიძლება თვეების განმავლობაში კიდევ გაგრძელდეს, იმიტომ რომ აი ეს აქტიური პროცესი აი ამ წნევის წამლით გამოწვეული შეწყვეტის შემდეგაც გარკვეული პერიოდი გრძელდება. მედიკამენტოზური და გენეტიკური რისკ ფაქტორების გარდა კიდევ რა რისკ ფაქტორებზე შეიძლება გამოხდეს ყურადღება?
დიახ, რისკ ფაქტორებიც სწორედ დამოკიდებულია ფორმაზე, ანუ რა ფორმის ანგიონევროზული შეშუპება აქვს კონკრეტულ ინდივიდუალურ შემთხვევაში პაციენტს. როდესაც ჩვენ გვაქვს ფორმა, რომელიც დაკავშირებულია ეს ჰისტამინთან, ანუ ალერგიული გენეზის ანგიონევროზული შეშუპება, ეს უხშირესად, როგორც უკვე აღნიშნეთ, ურტიკარიასთან გახლავთ ასოცირებული, ანუ ჭინჭრის სიებასთან, მასთან ერთად მიდის და მისი გამომწვევი ძირითადი ფაქტორები ასევე ანგიონევროზული შეშუპების გამომწვევი გახლავთ. თუმცა ძალიან ხშირ შემთხვევაში ასევე ანგიონევროზული შეშუპება შეიძლება იყოს კომპონენტი ყველაზე რთული ალერგიული რეაქციის, რომელსაც ანაფილაქსიური რეაქცია ეწოდება, და ამ შემთხვევაში მისი გამომწვევებელი ფაქტორები, ანუ ტრიგერები გახლავთ ინსექტური ალერგია, ანუ მწერის ნაკბენით გამოწვეული ალერგია, სხვადასხვა მედიკამენტით, უკვე ამ შემთხვევაში ალერგიული გენეზით მიმდინარე, და ამ მედიკამენტებიდან ძალიან მნიშვნელოვანია არასტეროიდული ანტიანთებითი პრეპარატები, მოგეხსენებათ, ეს არის სიცხის დამწევი და ტკივილგამაყუჩებელი საშუალებების გამოყენება, აიამ ჩვენებით მათზე შეიძლება ეს განვითარდეს, და ასევე კვებითი ალერგია და კვებითი ფაქტორები, რომელიც შესაძლოა გამოვლინდეს როგორც ჭეშმარიტი ალერგია რაიმე კონკრეტულ საკვებზე სპეციფიკური ალერგიული პროცესის არსებობის დროს, და ასევე შესაძლებელია გამოვლინდეს სხვადასხვა ალერგიული გენეზის საკვების გადაჭარბებული მიღების შედეგად. და ძალიან მნიშვნელოვანია ამავე ფორმის დროს, განსაკუთრებით ბავშვთა ასაკში, ინფექციის როლი. ინფექცია გახლავთ 60-70% შემთხვევა ბავშვთა ასაკში ურტიკარიასთან ასოცირებული ანგიონევროზული შეშუპების, ანუ ალერგიული ფორმის შეშუპების. ეს რაც შეეხება ალერგიულ ფორმებს, ჩვენ ვისაუბრეთ ასევე მემკვიდრულ ფორმაზე. მემკვიდრული ფორმის შემთხვევაში ეს ტრიგერები გახლავთ განსაკუთრებით სტრესული მდგომარეობა, ემოციური დატვირთვა, სხვადასხვა მიკროტრამვები, და ძალიან მნიშვნელოვანი ამ დროს გამომწვევებელი ფაქტორი გახლავთ თავკისრის არეში ჩატარებული სხვადასხვა ქირურგიული მანიპულაციები, სტომატოლოგიური ჩარევა, და ასეთ პაციენტებს, რომელსაც მემკვიდრული ანგიოედემა აქვთ, როდესაც მსგავსი ტიპის ჩარევები იგეგმება, სჭირდებათ სპეციფიკური მომზადება სპეციფიკური მედიკამენტების გამოყენებით და მათი მიღების ფონზე. ანუ ანტიჰისტამინური საშუალებები ამ პაციენტებთან არ იქნება ეფექტური. მემკვიდრული ანგიოედემის შემთხვევაში, და არა მარტო მემკვიდრული, ასევე შეძენილი ფორმა, ანუ რაც არ არის ჰისტამინერგული, რაც არ არის ალერგიული, ამ შემთხვევაში აბსოლუტურად არაეფექტურია ისეთი ცნობილი და კლასიკური ანტიალერგიული მკურნალობის სქემები, რომელშიც ჩართულია ანტიჰისტამინი, კორტიკოსტეროიდული პრეპარატები, და ცნობილია, ეს ხალხმა კარგად იცის, თქვათ, დექსამეტაზონი პირველი დახმარება სხვადასხვა მწვავე ალერგიული პროცესის გამოვლინების დროს. ამ ფორმის შემთხვევაში ეს გახლავთ არაეფექტური და ძალიან მნიშვნელოვანი ანაფილაქსიური პირველი რეაქცია, ალბათ სწორედ ასეთი იქნება დახმარების მიზნით. და განმასხვავებელი, როდესაც ჩვენ პაციენტს უკვე გადატანილი აქვს და მოგმართავს და ჩვენ ვეკითხებით, რომ განვასხვაოთ, როდის არის ეს ალერგიული ფორმა და როდის ეგრეთ წოდებული არაალერგიული ფორმა ანგიონევროზული შეშუპების, ანუ აი ამ ბრადიკინინით მიმდინარე, ჩვენი კითხვა გახლავთ სწორედ ეს პირველი, რომ ხო არ ქონია ურტიკარიასთან ერთად როდესმე ეს პრობლემა და ეს უკვე ალერგიაზე მეტყველებს, და მეორე, რამდენად ემორჩილება ანტიჰისტამინურ მკურნალობას. თუ ეს არის აბსოლუტურად არაეფექტური, ეს უკვე მაღალი რისკია იმისა, რომ აქ გვაქვს აი ეს ფორმა, რომელსაც სპეციფიკური კვლევა და დიაგნოსტიკა ჭირდება. თუ კი განვითარდა კვინკე შეშუპება, დაუშვათ ხორხის შეშუპება სახლის პირობებში. ხო, ნებისმიერ სივრცეში, რაც ექიმი არ არის იმ მომენტში, დაუშვათ. რა შეიძლება ამ დროს ჩაუტარდეს პაციენტს, რომ ის გადარჩეს იმ მომენტში, ვიდრე უკვე ექიმთან სერიოზულ კურნალობაზე? როდესაც შეტევის დროს, სანამ 112-ში დარეკავს. დიახ. 112-ში მყისიერი დარეკვა, ეს არის გამოსავალი, რა თქმა უნდა, მაგრამ იმ დროს რა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ ეფექტური მართვისთვის ასეთი პაციენტების? იმ დროს, როდესაც პაციენტს ერთხელ მაინც აქვს გადატანილი, მას უნდა ქონდეს დაწერილი სამოქმედო გეგმა, როდის როგორ უნდა მოიქცეს და რა პრეპარატით უნდა იყოს პირველი შემთხვევა შეიარაღებული.
თუ პირველი შემთხვევაა ესეთი არა პრეპარატებით და პრეპარატების გარეშე და აი ამ ყველაფრის გარეშე პრაქტიკულად შეუძლებელია ამ ყველაფრის მართვა. ერთადერთია ესეთი ზოგადი რეკომენდაცია, რაც შეიძლება მივცეთ ასეთ პაციენტს, თუ ეს არის ანაფილაქსიურ მდგომარეობასთან ასოცირებული, ანუ ყველაზე რთულ ალერგიულ პრობლემასთან ასოცირებული მდგომარეობა, ხო? რომელიც შეშუპებას როგორის ის არის, რა ქვია, სურათი ასეთ როგორის ანაფილაქსიური შოკია. როცა ანაფილაქსიის შეჭვია, ამ დროს გახლავთ არამხოლოდ შეშუპება, არამედ სხვა ორგანოთა სისტემის სხვა ალერგიული პროცესის თანხვედრა მასთან ერთად. ერთ-ერთი ყველაზე რთული რამაც შეიძლება შოკამდე მიგვიყვანოს არის წნევის ვარდნა. და როდესაც ვთქვათ, აი ეს სიმპტომი აქვს პაციენტ გონების კარგვის წნევის ვარდნი, პირველი აი შიშველი ხელებით რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, ის რომ როგორმე წნევა შევინარჩუნოთ და მარტივად ამ დროს პაციენტი უნდა დავაწვინოთ და ფეხები ზემოთ ავუწიოთ, ხო? აი ეს მინიმალური თუ ანაფილაქსიასთან ასოცირებული ანგიონევროზური შეშუპება, სასუნთქი გზების მაქსიმალური სიმალურად გათავისუფლება აი მოჭერილი ტანსაცმლისგან და ასე შემდეგ და სასტრაფო რეაგირება. მაგრამ იმ პაციენტში, ვისაც ერთხელ უკვე ქონია ეს პრობლემა, თუ ანაფილაქსიით მიდის, მაგალითად მწერის ნაკბენის შემთხვევაში, მაგალითად სხვადასხვა მედიკამენტის საკვების შემთხვევაში, პაციენტი აუცილებლად შეიარაღებული უნდა იყოს პირველი რიგის პრეპარატით, რომელიც გახლავთ ადრენალინის აუტოინექტორი, ანუ მზა შპრიც დოზა, რომელსაც ის გამოიყენებს მყისიერად, როგორც კი სიმპტომები მეტყველებენ. თვითონ შეულია ეს. თვითონვე შეულია. მოახერხოს დამოუკიდებლად. მზა შპრიც დოზა, რომელსაც გამოიყენებს თვითონვე ტანსაცმელში შეიძლება ბარდაპირზე ზედაპირზე. რაღაცა სერიოზული სურათი. რომელიც აი ეს პრეპარატი მისცემს დროს, რომ დროულად მიმართოს უკვე და მოასწროს სამედიცინო პუნქტამდე, ანუ მისვლა ანას 12-მა მოსვლა და შესაბამისი დახმარება. ძალიან დიდი მადლობა. ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი საუბარი, რადგანაც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ნებისმიერ სამედიცინო პრობლემასთან ურთიერთობის დროს არის ალბათ ინფორმირებულობა. შესაბამისად ჩვენ შევეცადეთ, რომ მაქსიმალურად ბევრი ინფორმაცია მოგვეწოდებინა ჩვენი მაყურებლებისთვის კვინკეს შეშუპებასთან კავშირში და თუ კი აღმოჩნდებით ადამიანის გვერდზე, რომელსაც შეიძლება განვითარდეს მსგავსი გამოვლინებები, ალერგენებით გამოწვეული შემთხვევაში ვიცით როგორ მიმოქმედოთ, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც შეიძლება ადამიანი უძლურია აღმოჩნდეს, ამიტომ ექიმთან სწრაფი კონსულტაცია და შემდეგ დაგეგმვა იმ ყველაფრის რა როგორც უნდა მოხდეს მართვა ასეთი შემთხვევებისა, აუცილებლად უნდა მიანდოთ ექიმს. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ნანა ექიმს იმისთვის, რომ იყო ჩვენთან ერთად და გაგვიზიარა ეს რჩევა. დიდი მადლობა თქვენ.